განათლების და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი სავარაუდოდ მინისტრთა კაბინეტს დაემშვიდობება. როგორც საპარლამენტო კულუარებში საუბრობენ, განათლების უწყებას, რომლის ფარგლებშიც კულტურისა და ზეგდადაცვის სამინისტროს გაერთიანდა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი მიხეილ ბატიაშვილი ჩაიბარებს. არაოფიციალური ინფორმაციით, ჩხენკელმა შესაძლოა განათლების მინისტრის მოადგილის თანამდებობაზე გადაინაცვლოს. გარდა ამისა, ეკონომიკის მინისტრის პოსტს სავარაუდოდ გიორგი ქობულია დაიკავებს, რომელიც რუსეთში კერძო სექტორში საქმიანობს. ფინანსთა მინისტრის პორტფელი კი შესაძლოა საქართველოს ბანკის ყოფილმა გენერალურმა დირექტორმა არჩილ გაჩეჩილაძემ ჩაიბაროს. მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ოფიციალურად მიმდინარე კვირას გახდება ცნობილი. ამ საკითხზე პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებთან შემაჯამებელი კონსულტაციის გავლას ხვალგეგმავს. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი სავარაუდოდ მინისტრთა კაბინეტს დაემშვიდობება. როგორც საპარლამენტო კულუარებში საუბრობენ, განათლების უწყებას, რომლის ფარგლებშიც კულტურისა და ზეგდადაცვის სამინისტროს გაერთიანდა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი მიხეილ ბატიაშვილი ჩაიბარებს. არაოფიციალური ინფორმაციით, ჩხენკელმა შესაძლოა განათლების მინისტრის მოადგილის თანამდებობაზე გადაინაცვლოს. გარდა ამისა, ეკონომიკის მინისტრის პოსტს სავარაუდოდ გიორგი ქობულია დაიკავებს, რომელიც რუსეთში კერძო სექტორში საქმიანობს. მინისტრის პორტფელი კი შესაძლოა საქართველოს ბანკის ყოფილმა გენერალურმა დირექტორმა არჩილ გაჩეჩილაძემ ჩაიბაროს. მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ოფიციალურად მიმდინარე კვირას გახდება ცნობილი. ამ საკითხზე პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებთან შემაჯამებელი კონსულტაციის გავლას ხვალგეგმავს.